კიდევ ერთხელ მოგესალმებით ეთერში გადაცემა შუადღე ქუთაისში და დაუბრუნდით სტუმრებთან ერთად. Უფრო დეტალურად გეტყვით თუ ვინ სტუმრობენ, ჩვენც მოგესალმებით და დღეს ჩვენი სტუმრები არიან მარტვილის მუნიციპალიტეტის კულტურისა და ახალგაზრდობის განვითარების ცენტრის დირექტორი გიორგი ყუროა, მოგესალმებით ბატონო გიორგი და ასევე მარტვილში არსებობს ახალგაზრდული თეატრი და ამ თეატრის მსახიობები ახალგაზრდა მსახიობები სტუმრობენ ბარბარე ბეჭვაია და გიორგი კვაშილავა. მოგესალმებით და მადლობა რომ გვესტუმრეთ. მადლობა თქვენ პირველში მოწვევისთვის. მადლობთ. და მთავარი მიზანი თუ რატომაც ხართ დღეს ჩვენს ეთერში არის ის პროექტები, რომლებიც გაქვთ დაგეგმილი და ის სპექტაკლი, რომლებიც პირველად დადგით და პირველად დადგა თქვენმა თეატრმა, როგორც ვიცი, დაარბევს მომა გაზაფხული. შეიძლება ვისაუბროთ ამ პროგრამაზე და უშუალოდ ამ სპექტაკლს. კი ბატონო, დიდი სიამოვნებით, უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. პირველში მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღესასრულიად საქართველოს წმინდა ანდრეის პირველწოდებულის შემოსვლის დღე საქართველოში, რომლის მოხსენიების დღეც არის დღეს. რაც შეეხება უშუალოდ პროექტს, მე მინდა გითხრათ, რომ 2015 წლის დასაწყისში დაიწყო მარტვილის მუნიციპალიტეტმა ფიქრი და მუშაობა იმაზე, რომ შეექმნა კულტურისა და ახალგაზრდობის განვითარების ცენტრი, როგორც ალკი აიპი. მას მიიღო ის ინფორმაციი მონაწილეობის საშუალება, რომ ახალგაზრდებისთვის მიეცა საშუალება იმისთვის, განვითარებულიყვნენ და თავიანთი პოტენციალი წარმოიჩინათ. ანუ ამა რა გამოიწვია? წლის დასაწყისიდან აქვე მინდა აღვნიშნო, რომ მარტვილის მუნიციპალიტეტის მარტვილის მუნიციპალიტეტში დაახლოებით 600 ახალგაზრდა მიიღო შერჩევით ტურში მონაწილეობა. აქედან შეირჩა 46 ახალგაზრდა, რომელიც უშუალოდ თეატრთან არის დაკავშირებული. ასევე არის გარკვეული ნაწილი ახალგაზრდებისა, რომლის დასკვნითი ტური ალბათ ივნისის შუარიცხვებში გამართება. ვოკალის თვალსაზრისით და მარტვილის მუნიციპალიტეტის ეყოლება ბავშვთა საგუნდო მომღერალთა ანსამბლი, რომელიც წარდგება მაყურებლის წინაშე და შეასრულებს ხალხურ სიმღერებს. მაგრამ რა თავარია, აქვე მინდა მადლობა გადაუხადო პირველ რიგში კულტურულ საგანმანათლებლო ფონდს დღეს და ქალბატონ ნინელი ჭანკვეთაძეს, რომლის მეშვეობითაც მარტვილის მუნიციპალიტეტის მხარდაჭერის შესაბამისად მოხდა ამ პროექტების განხორციელება. თუმცა აქვე მინდა დავამატო, რომ ეს არის იმ პროექტების ნაწილი, რაც დღესდღეობით უკვე შექმნილია, მაგრამ როგორც ასეთი კულტურისა და ახალგაზრდობის განვითარების ცენტრი გეგმავს ძალიან ბევრი პროექტის განხორციელებას. ანუ ჩვენი მთავარი ამოსავალი წერტილი არის სწორედ აღმოვაჩინოთ ის ახალგაზრდები, რომლებსაც გააჩნიათ შესაბამისი საშუალება იმისა, რომ ნიჭიერები, ეს იქნება ვოკალის თვალსაზრისით, ეს იქნება მსახიობული ნიჭი დაჯილდოებული ახალგაზრდები თუ ასე შემდგომ, ანუ მათ მივცეთ ფართო არეალი იმისთვის, რომ ისინი გაიზარდნენ, განვითარდნენ და მიაღწიონ წარმატებებს. რაც მე ვფიქრობ ყველაზე მნიშვნელოვანია დღესდღეობით, გამომდინარე იმ 20-წლიანი მძიმე სოციალური მდგომარეობისა, რაც არის ქვეყანაში, გარკვეულწილად კულტურისადმი დამოკიდებულება და მოთხოვნა შემცირებულია საქართველოში. ასე რომ ჩვენ გეგმავთ ძალიან დიდი ნაბიჯის და ხმამაღალი განცხადების გაკეთებას მარტვილის მუნიციპალიტეტის და ზოგადად კულტურისა და ახალგაზრდობის განვითარების ცენტრი. ჩვენ პირველი პრემიერა, რაც შეგძელი თვენა ხევრის გამავლობაში დაგვედგა სცენაზე და მიგვეწოდებინა მაყურებლისთვის, ეს იყო ლაშა თაბუკაშვილის პიესა „დარაბებს მიყმა გაზაფხულია“ და სხვათა შორის პრემიერა მიმდინარეობდა 3 დღის განმავლობაში და სრული ანშლაგი იყო, მინდა გითხრათ. ახახაც იყო ხო პრემიერა? დიახ, იყო 29-30 აპრილს და 1 მაისს 3 დღის განმავლობაში იმართებოდა პრემიერები. შესანამისად მოწვეული იყო ძალიან დიდი, ძალიან ფართო აუდიტორია კულტურაში ჩართული ადამიანების მხრივ, ეს იყო ქალბატონი ნინელი ჭანკვეთაძე, ბატონი გოგი გიგეჭკორი, რომელიც კულტურის მინისტრის მრჩეველია და ასევე უამრავი ადამიანი, რომელიც კულტურის სფეროში მუშაობენ. და შესაბამისად მოწვეული იყო სხვადასხვა რაიონებიდან, სამეგრელოს რეგიონში გულისხმობ თვითმმართველობის წარმომადგენლები, კულტურის სამსახურის ხელმძღვანელები და შეიქმნა მიდგომა იმისა, რომ ანალოგიური სპექტაკლი მარტვილის მუნიციპალიტეტისა და ახალგაზრდობის განვითარების ცენტრმა უზრუნველყოს, რომ სხვადასხვა რაიონში იქნას ჩატანილი და შესაბამისად გაეცნოს ამას ადგილობრივი მოსახლეობა. რასაც გეგმავთ, ასე რომ შეიძლება პირველი გასვლა ჰქონდეს უახლოეს დღეებში რომელიღაც ქალაქში, ხო ზუსტად ვერ დავასახელებ, იმიტომ რომ ძალიან ბევრია მსურველი და თავში ვიკავებ, რომ უხერხული მდგომარეობა არ შევქნათ. წარმატებები, იმედია ქუთაისაც ეს სტუმრობით ამ სპექტაკლს. თქვენ პირველი როლი იყო ეს როლი, თუ გაგიჭირდათ და რა გამოხმაურება მოყვა შემდეგ უკვე პრემიერაზე დასწრების შემდეგ თქვენს თანატოლებში? ალბათ იმედიც გაუჩნდებათ სურვილი, რომ ანუ
ძალიან რთული იყო, მართლა პირველი იყო ეს ჩვენთვის, მაგრამ ერთი ძალიან სასიხარულო იყო პრემიერის შემდეგ, აი ყველა რო გცნობდა ქუთაისში ყველგან და რავი, მადლობა მინდა ყველას გადაუხადო, ვინ ჩვენ ამ ნიჭის გამოსაჩინად დაგვეხმარა. შენ რას გვეტყვი, გიორგი? როგორ მოირგე ეს როლი? ვიცი რომ პირველი იყო, რამდენად კომფორტული ეს ამპლუა? გიორგი არა, ბოდიშით ნიკა, ანუ რაღაცა შესამაა, მაგრამ არა უშვებს. ნიკა, მე მაპატი. ნიკა, როგორ მოირგე ეს როლი და რამდენად კომფორტული არის შენთვის სცენა? შენთვის სცენა ძალიან კომფორტულია. და მიუხედავად იმისა, რომ ეს ძალიან საპასუხისმგებლო როლი იყო, ანუ თავიდან ცოტა კი გამიჭირდა, მაგრამ ნელა უკვე შევეგუებდა. პრემიერის დღეებში ან ძალიან დატვირთული გრაფიკი ჰქონდა, ჩვენც გვიხაროდა რეპეტიციებზე მისვლა რაღაც სცენა. ამის შემდეგ, როცა უკვე ქუჩაში მივდივარ, ყველა ვიცნობს რაღაც, ანუ ძალიან კარგად გართვი ამოსთავი და ვიცი, ძალიან მომეწონა მე პირადად ეს პრემიერი. რეჟისორს რა შეხება, ვინ დადგა? მამუკატყემალაც. მამუკატყემალაც. აქვე მინდა ამის შესახებ მოგახსენოთ და მადლობა გადავხადო იმ შემოქმედები ჯგუფს, ვინც იღებდა თავიდან ბოლომდე ამ პროცესში მონაწილეობას. ეს გახლდათ თუმანიშვილის რეჟისორი ბატონი მამუკატყემალაზე, ასევე იყო მეტყველების პედაგოგი ბექა ჯუმოტია და ბატონი შიო აბრაჰამია, რომელიც დასავლეთ საქართველოს რეგიონის საგუნდო საზოგადოების ანუ მომღერალთა გუნდის, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელობს ამ პროცესს და მიდის იმ მიმართულებით, რომელმაც ძალიან დიდი დახმარება აღმოგვიჩინა ჩვენ პირადად. ასევე მინდა დიდი მადლობა გადავუხადო პირველ რიგში საგრებულოს თავმჯდომარეს, მარტვილის მუნიციპალიტეტის ბატონ ალექსი გაბისონელას და ასევე გამგებელს ბატონ ალექსანდრე გრიგალოვას, ვინაიდან ადგილობრივი თვითმმართველობის მხრიდან პირველივე დღეს, როგორც კი დაისვა ეს საკითხი და დავიწყეთ მსჯელობა, თუ რა შეიძლება და ამ მიმართულებით გაკეთებულიყო და რა შედეგი მიგვეღო, მათ აბსოლუტური მზაობა, თანხმობა და მხარდაჭერა გამოგვიცხადეს, რაშიც ალბათ ლომისტული მიუძღვით, რომ გავანდეთ დღეს მარტვილის მუნიციპალიტეტში არსებობს მოსწავლე ახალგაზრდული, ანუ თეატრალური დასი, აგრძელებს ფუნქციონირებას და სხვათა შორის დაინტერესება ახალგაზრდების მხრიდან, რომ რეალურად დაინახეს მათ შედეგი, თუ რა შეძლეს ამ ახალგაზრდებმა თვენახევლის განმავლობაში, მათაც გაუჩნდა სურვილი, რომ მომავალ წელს იგივე შერჩევი ტურში მიიღონ მონაწილეობა და წარმოაჩინონ თავიანთი ნიჭი. ძალიან კარგი, წარმატებებს გისურვებთ, უსურვებთ. დიდი მადლობა. იმ ბავშვებს და იმ მონაწილეებს, რომ დაკავებულები არიან ამ თეატრალურ დასში. დაწუნებულია, რა არის მარტვილში ის რესურსი, რაზეც ბატონმა გიორგი მისაუბრა. რა თქმა უნდა, ყველაფერში თავი დავანებოთ ამ კუთხით, მე გამიკვირდებოდა უფრო რა ყოფილიყო რესურსი, ვინაიდან მოგეხსენებათ, რომ ქალბატონი მედია ჩახავა, ქალბატონი ანჯაფარიძე, ასევე გიორგი გიჭკორი, ისინი ყველა წარმოშობით არიან მარტვილიდან და შესაბამისად ჩვენ გზნობდით, რომ რეალურად იყო პოტენციალი, უბრალოდ ამას სჭირდებოდა მოძიება, სჭირდებოდა ამ ადამიანებისთვის ხელის შეწყობა, რომ წარმოიჩინოთ საკუთარი შესაძლებლობები და ნიჭი, რაც შეძლოს ამ ახალგაზრდებმა და მინდა მადლობა გადაუხადო. ასევე ძალიან მიმედება იმისა, რომ არაერთი ახალგაზრდა აღმოვაჩენთ მომავალში, რომელიც ამ მიმართულებით წავა და აქ არ არის მხოლოდ თეატრზე საუბარი და ხალხურ სიმღერაზე, რომელსაც შეასრულებენ ეს ახალგაზრდები, არის სხვადასხვა მიმართულებები მათ შორის. და ყველაზე მთავარი, რაც ალბათ კულტურისა და ახალგაზრდობის განვითარების ცენტრმა შექმნა, ეს იყო პირველი მიდგომა. ადრე თუ იყო კულტურის სახლი ზოგადად დაკეტილი ახალგაზრდებისთვის და რაღაც კონკრეტული ღონისძიებებისთვის იყო გათვლილი, დღეს აბსოლუტურად ღია ეს კარი ყველა ახალგაზრდისთვის, შეუძლიათ მობრძანდნენ, ჩაერთონ ამ შემოქმედებით პროცესში, ვინაიდან ჩვენ თვითმიზანი არ არის, რომ ახალგაზრდები იყვნენ უბრალოდ სტატისტის როლში, წელიწადში ერთხელ მოვიდნენ, რაღაცა ღონისძიებას დაესწრონ და მერე წავიდნენ, არამედ უშუალოდ შემოქმედებით პროცესში მიიღონ მონაწილეობა, მიიღონ ამ საქმიდან სიამოვნება და რაც თავარია, დაიხვეწონ როგორც პროფესიონალები. აქვე მინდა დავამატო ერთი რამ, რომ მარტვილის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობასთან შეთანხმებით, ანუ როგორც მე დირექტორმა ცენტრის მივიღე გადაწყვეტილება, რომ ამ პროცესში ჩაგვერთო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და მათ შორის ერთ-ერთი ხელმძღვანელი არასამთავრობოსი ქალბატონი მაია ბასილაია, ამეყვანა შტატში კულტურისა და ახალგაზრდობის განვითარების ცენტრის და უშუალოდ იმ მიმართულებით იმუშავებს, რომ მოძიებული იქნას მსგავსი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები, რამდენი არიან რაიონში, რას აკეთებენ, ვინაიდან მათ აქვთ კონკრეტული შესაძლებლობა იმისა, რომ სხვადასხვა წლებში ჩაერთონ, ეს იქნება წერწვა, ეს იქნება ქსოვა, ეს იქნება ხატვა. ასე რომ მე ვფიქრობ, ერთგვარად ჩვენ შეგვეძლება მომავალში იმ ადამიანებთან ერთად
უშუალოდ განვახორციელოთ სხვადასხვა პროექტები, მათ მისცეთ საშუალება იმისა, რომ არა მხოლოდ ჩვენგან მიიღონ დახმარება და პატივისცემა, არამედ მათაც უჩნდებათ სურვილი, რომ სხვებს დაეხმარონ. ამისთვის მათ ჭირდებათ კონკრეტული შესაძლებლობები. ანუ შესაძლებლობებში რა ვგულისხმობ? ჩვენ გეგმავთ ასევე ყველა ღონისძიებას თან დავუტოთ. მათ მიერ შექმნილი სხვადასხვა ანუ ნახატები იქნება, ეს თუ ნაშრომები იქნება, გამოფენა გაყიდა, საიდანაც შემოსული თანხა კონკრეტულად ანგარიშზე ჩაირიცხება ბანკში და მათ იქნება შესაძლებლობა, რომ ცენტრთან ერთად, რა თქმა უნდა, მართონ ეს ფინანსური ოპერაციები, განახორციელონ სხვადასხვა პროექტები და ამან მიიღოს მასიური ხასიათი. აი ეს არის სწორედ ჩვენი მიდგომა, რომ ჩვენ არ ვაპირებთ რაღაცა დიფერენცირებას კონკრეტული ადამიანების მხრიდან, არამედ პირიქით ჩვენ მოტივირებული ვართ და ორიენტირებული ვართ იმაზე, რომ განვითარდეთ, გავიზარდოთ და ყოველი ამ შემოქმედებით პროცესში ყველა დაინტერესებულმა პირმა მიიღოს მონაწილეობა. ან კარგი წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა. ამხრივად ჩვენ ყურადღებას. Да, როგორც ვიცით, ცირა ეტიუდნა თქვა ჩვენაც დღეს რეკლამა ვნახოთ და რეკლამის შემდეგ შემოგთავაზებთ ახალ ბედა მსახიობების. როგორც ვიცი, სპექტაკლიდან დარაბებს მიღმა გაზაფხულია, იქნება ნაწყვეტი, ხო? ამოწყვეტი. რომელსაც ნიკა კვაშილავა და ბარბარე ბეჭვაიაში ასრულებს. რა უქნათ კოკა? შენამდე ეგ შეკითხვა ჩერნიშოს გიმდასო. კოკა. ო, თუმცა მე ხომ პოტენციური мама ვარ, რა დროს ხუმრობაა? როგორ ცივ? შენაირჩი ეს ადგილი. ავირჩი, იმიტომ რომ დედა ელენეს ვეღარ უყურებდი თვალებში. ნინიკო. დამიჯერე, სხვა გამოსავალი აქვს, არ შემაწყვეტი. რა მოგდის? მე თუ შენთვის გაუგებარია რომ მიყვარხარ, რომ არ შემიძლია ესეც გიყურხთ. როგორც გრიპი არს? მე შენ მიყვარხარ, გესმის? იმ შექსპირი. იცი, დედა ელენე ცდებ. შენ მიღებს არეძებ, შენ მიღებს არეძებ, შენ სწორედ ისეთი. ამანე ბელათავი. კოკა, თავმოყარეობა რა გაქვს? თავმოყარეობა? რა დროს თავმოყარეობა, როცა? ნუ შარში ვარ. ნაწყვეტი ვიხილეთ, ახლა ჩვენ მარტვილის ახალგაზრდული თეატრის ახალგაზრდა მსახიობები ასრულებდნენ ამ ნაწყვეტს სპექტაკლიდან დარაბებს მიღმა გაზაფხულია და მე მგონი ფორს მაჟორისა და ესეთ ექსტრემალური სიტუაციისა მაინც კარგად შეძლეთ. ჩვენივრად შეასრულეთ თქვენი როლი. დიდი მადლობა ამისთვის. ბატონო გიორგი, როგორც ვიცი, დამშვიდობებისას რაღაც სათქმელი გაქვთ, შეგიძლიათ გამოიყენოთ ჩვენი ეთერი. პირველი სხოვლისა იმისთვის, რომ მოგვიწვიეთ, მოგესალმებით საშუალება, რომ ჩვენი ეთერის მეშვეობით ჩვენი მაყურებლებისთვის გაგვეცნო ის სიახლეები, რაც რეალურად მარტვილის მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს, თუ რას გეგმავთ მომავალში. გამომდინარე აქედან მე მინდა გითხრათ, რომ არა მხოლოდ თქვენ, არამედ ჩვენს მაყურებლებს და სრულიად მარტვილის მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლებს ძალიან ბევრს შევთავაზებთ ამ კუთხით. იქნება მომავალში პრემიერები სხვადასხვა სპექტაკლთან მიმართებაში და შესაბამისად მათ იქნება საშუალება ყოველი ამის ხილვის. რაც ამ ახალგაზრდებს შეეხებათ, მე მინდა მათ დიდი მადლობა გადავუხადო იმ შრომისთვის, იმ გარჯისთვის, რაც ამ პერიოდის განმავლობაში მათ გამოიჩინეს, ანუ მონდომება ახალგაზრდები, რომლებსაც არანაირ შეხება არ ქონიათ, თქვენ ახევარში მათ შეძლეს, რომ კონკრეტული სპექტაკლი დაედგათ. დიდი მადლობა. იმდენად, რომ მაყურებელი ახტოვანებული დარჩენილიყო. მადლობა მათ, მადლობა თქვენ და ყველა იმ ადამიანს, ვინც ყველას გვიწყობს და გვერდში გვიდგას ამ საქმის კეთებაში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დაგემშვიდობებით, შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ მარტვილის მუნიციპალიტეტის კულტურის და ახალგაზრდობის ცენტრის დირექტორი გიორგი ყურვა და ამავე ცენტრის წევრები ბარბარე ბეჭვაია და ნიკა კვაშილავა. დაგემშვიდობებით სტუმრებს და საინფორმაციო გამოშვების ნახვის დრო ჩვენს ეთერში. ნახოთ საინფორმაციო გამოშვება და შემდეგ ბოლო რუბრიკებით დაგიბრუნდებით.